მე მგონია, რომ სტერეოტიპებზე საუბარი ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად საზოგადოებისთვის და ვფიქრობ, რომ ასევე საჯაროდ საუბრის მნიშვნელობას პირდაპირ ეხმიანება. იქიდან გამომდინარე, რომ სტერეოტიპები კი ბუნებრივი მოვლენაა, იმიტომ რომ მეტნაკლებად ვცდილობთ რაღაცა ყუთში ჩავსვათ ესა თუ ის მოვლენა და ადამიანების ჯგუფი, მაგრამ ალბათ ძალიან პრობლემურია მაშინ, როდესაც გარკვეულ ნეგატიურ კონოტაციას იძენს, ან შეიძლება არსებულ პრობლემურ საკითხს რაღაცას დამატებით კვებავს. და მგონია, რომ კონფლიქტთან დაკავშირებით არსებული სტერეოტიპები განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით მოსაფრთხილებელია და ყურადღება მისაქცევია, ასე თუ ისე. აფხაზეთის კონფლიქტთან დაკავშირებით არაერთი სტერეოტიპი მომისმენია და მგონია, რომ არაერთი სტერეოტიპი არსებობს ზოგადად და გაზიარებულია ჩვენ საზოგადოებაში. ჩემი გამოცდილებით ალბათ ყველაზე ესე ღიმილნარევი, რაც მახსენდება, არის დევნილებთან დაკავშირებული ჩემი პირადი სტერეოტიპი. რომლის მიხედვითაც კარგა ხანი მეგონა, რომ დევნილებზე როგორც ჯგუფზე საუბარი არ შეიძლებოდა, რომ ეს იყოს სრულიად ტაბუდადებული თემა. ვერ ხვდებოდი რატომ, ალბათ უფრო ამას კვებავდა ის ფაქტი, რომ დევნილებზე ყოველთვის საუბრობდნენ ჩუმად, ესეთი ემოციური ან დასევდიანებული ტონით. ხშირად იმეორებდნენ ისეთ ფრაზებს, როგორიც არის აფხაზეთი ჩვენი ტკივილია, ომის გმირები და მაინც ეს ვერბალიზაცია რაღაცა ჩემს ბავშვობის სტერეოტიპია ეს რა თქმა უნდა და ალბათ ჩემს ბავშვობის თავს კვებავდა იმით, რომ აი ეს ამაზე საუბარი არ შეიძლება, ეს ხალხს ასევდიანებს და ეს არის ძალიან ტაბუდადებული თემა. მთავარი სტერეოტიპი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ალბათ, რაც მინდა რომ დაინგრეს და რაც აფხაზებთან კომუნიკაციის მერე მივხვდი, რომ ჩემშიც ეს სტერეოტიპი ცხოვრობდა, იყო რომ აფხაზეთი თითქოს აფხაზები არ მოიაზრებიან მეორე მხარეს, რაც ძალიან დიდი პრობლემაა. მათ ყველაზე მეტად ესწყინთ მათთან კომუნიკაციის დროს, რაც გავიგე, იყო რომ ჩვენ რატომ არ მოგვიაზრებთ მეორე მხარეთ, ჩვენ რატომ არ ვართ ამ ომის მეორე ნაპირზე და სულ რუსეთს რადგან ვახსენებთ, ეს პრობლემურია ძალიან. მეც გეთანხმები, მგონია, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ჩვენ საზოგადოებაში იზიარებს იმავე დამოკიდებულებას და გეთანხმები, რომ ნამდვილად პრობლემურია, იმიტომ რომ ეს ფაქტობრივად ართმევს ამ ჯგუფს ნებას გააზიაროს თავისი აზრი, შეურაცხყოფელია ნამდვილად. მე ხა ამაზე მახსენდება კიდევ ერთი ჩემში არსებული, ადრე არსებული სტერეოტიპი, რომლის მიხედვითაც ჩემთვის აფხაზები იმდენად იყვნენ მტრისხატი, ოღონდ ჩემთვის გადმოცემით და ამბების მიხედვით ისინი იყვნენ გაუაზრებელი მტრისხატი, რომლებიც უბრალოდ იყვნენ ბოროტები, რომლებიც ბევრ ცუდს აკეთებდნენ და ყველაზე დიდი გამოხატულება ამან რაშიც პოვა იყო ის, რომ კარგა ხნის განმავლობაში ხედრიანელთა დაჯგუფება მეგონა რომ იბრძოდა აფხაზების მხარეს, ანუ მეგონა რომ ისინი იყვნენ ეთნიკურად აფხაზების დაჯგუფება და მახსოვს რომ იყო ძალიან დიდი შოკი ჩემთვის, როდესაც პირველად გავაანალიზე და მახსოვს დედაჩემმა მომიყვა, მე მგონი რომ ხედრიანი იყო ქართული დაჯგუფება და რამდენ ცუდს და რამდენ საშინელებას აკეთებდნენ. ეს იყო ჩემთვის დიდი შოკი, იმიტომ რომ იმდენად ცალმხრივი იყო ჩემ გარშემო მონაყოლებში ეს კონფლიქტი, იმდენად ერთი მხარე იყო კარგი და მეორე იყო ცუდი, რომ ჩვენს მხარეს რაიმე ცუდისა და ბოროტის დანახვა ჩემთვის იყო სრულიად წარმოუდგენელი და მე ამაზე იქამდე არასდროს არ მეფიქრა და შეიძლება ეს იყოს სწორედ პირველი გამოღვიძება, რომლის შედეგადაც დავიწყე კონფლიქტის გადააზრება, ნებისმიერი კონფლიქტის გადააზრება და ის რომ ომში კარგი და ცუდი მხარე არ არსებობს და ომში როგორც წესი მეტნაკლებად ორივე მხარეს პატარა დანაშაული მაინც მიუძღვის. მე ხოთ შორის ამ პროექტის შემდეგ უფრო გავაანალიზე ჩვენი წილი მანკიერებები, ან ჩვენი მანკიერებები უფრო სწორედ ჩვენი წილი დანაშაული ამ პროექტის მერე უფრო გავაანალიზე, იმიტომ რომ ეს ინტერვიუები, რომელსაც ჩვენ ვისმენთ იქით ამ მხრიდან, იმდენად ისეთი გულწრფელი, იმდენად ტკივილი იქიდან იგრძნობა, რომ ხვდებით, რომ ჩვენზე უკეთესი წარმოდგენის და შთაბეჭდილების ვიყავი ამ ომში, ვიდრე ვყოფილვართ. აი ეს არის ყველაზე ის. მე ჩემთვის ასევე ღირებულია სალომე ჩვენი ინტერვიუებიც, ოღონდ ანუ ჩვენი მხარის ეთნიკურად ქართველების მეტნაკლებად ისეთი ინტერვიუები, რომლებიც იქ ცხოვრობდნენ, იქ დაიბადნენ, იქ გაიზარდნენ და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე, როდესაც ისინი იყენებენ ისეთ ნაცვალსახელებს, როგორიც არის ჩემი და მათი, ჩვენიანი და მათიანი და ჩვენიანი მათთვის ყოველთვის არის ხოლმე ადგილობრივი თემი და აფხაზი თემი და ეს ჩემთვის არის ძალიან ბევრის მანიშნებელი, თუ როგორ აკეთებდა ეს ხალხი იქ სოციალიზაციას, მათთვის იქაურობა რას ნიშნავდა და ნაწილობრივ თითქოს ამ ინტერვიუების დახმარებით ისიც გავაანალიზე
დევნილებისთვის რატომ არის ამდენად მტკივნეული, რომ არა მარტო ვთქვათ გამოიარეს ეს კონფლიქტი, არამედ როდესაც საუბრობენ თავიანთ სახლზე, თავიანთ ახლობლებზე, თავიანთ მიწაზე, სადაც დაიბადნენ და გაიზარდნენ და ესე ძალიან ბევრის მანიშნებელი იყო. მაგრამ ასევე მგონია, რომ რადგან ჩვენს ინტერვიუებში ახედა დისკუსიებს ასევე ალბათ უნდა ვთქვა, რომ საჯაროდ საუბრის მნიშვნელობის ღირებულება და ღირებულებას ხაზს უსვამს სწორედ ის დისკუსიები, რასაც ვაკეთებ და ჩემთვის საჯაროდ საუბარი არის ძალიან ღირებული, როგორც დასწყვეტში ვახსენე. მგონია, რომ გარკვეულ თემებზე ტაბუს დადება და მათი მიჩქმალვა ყოველთვის აძლევს საზოგადოებას იმის საშუალებას, რომ რაღაცა ან გაამძაფროს, ან არასწორად გადასცეს მომავალ თაობას, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ფაქტობრივი მასალა იმდენად არ გვაქვს ჯერჯერობით. საჯაროდ თუნდაც მნიშვნელოვანია, რაზეც ვისაუბრეთ, რომ ეს სტერეოტიპები არ გქონდეს. აი ამ სტერეოტიპების დასანგრევად საჯაროდ საუბარი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რითიც შეიძლება რომ მოგვარდეს ეს პრობლემა და ზოგადად ეს თემა არ უნდა იყოს ტაბუ დადებული, რაც უფრო მეც ვილაპარაკებთ, უფრო მეტად მივალთ რაღაც ჯანსაღ და საღაზრთან და ვეცდებით, რომ ეს სურათი რაღაცნაირად ბოლომდე ვნახოთ. ჩვენმა მხარემაც და მათ მხარემაც. შესაბამისად, საჯაროობა აქამდე რატო არ ხდებოდა ჩემთვის გაუგებარია, ალბათ ისევ ამ ტაბუების გამო, მაგრამ ეს არის მნიშვნელოვანი ფაქტორი, პირველი ნაბიჯი, რაც უნდა გადავდგათ, რომ აი ამ თემაზე ისევ ჩვენმა თაობამ განსაკუთრებით უნდა ილაპარაკოს, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩემი ოჯახი აფხაზეთიდან და ჩემთვის აფხაზეთი ეგეთი ტკივილი ვერ არის, როგორც ცხადია იმ ადამიანებისთვის, ვინც მანდ ცხოვრობდა. იმისთვის, რომ აფხაზეთი ისევ იყოს აქტუალური თემა, ამისთვის არის საჯარო საუბარი აუცილებელი. გეთახმები აბსოლუტურად.